17 მარტს ში ქალაქ სიღნაღში გაიხსნა იუდით პოლგარისა და ზურაბ აზმაიფარაშვილის სახელობის უმაღლესი საჯადრაგო სკოლა. იუდით პოლგარი ეს არის ფენომენი მსოფლიო ჯადრაგში. 12 წელიწადსა გახდა საერთაშორისო დიდოსტატი ქალებში და 15 წელიწადსა საერთაშორისო დიდოსტატი მამაკაცებში. მანამდე ითვლებოდა რომ რობერტ ფიშერი იყო ყველაზე ახალგაზრდა მოჭადრაკე. არა, შემდეგ ერთი თვით ადრე სანამ 15 წელიწადსა გახდებოდა უკვე იუდით პოლგარი გახდა დიდოსტატი მამაკაცებს შორის და ითვლება ყველაზე ახალგაზრდა დიდოსტატად. იუდით პოლგარი 1991 წელს რო გახდა უნგრეთის ჩემპიონი, მას შემდეგ მას ქალებში აღარ უთამაშია. ის უ მამაკაცებთან თამაშობს გარკვეულ ტურნირებში ჯადრაგს. მას აქ მოგებული მამაკაცებში უამრავი საერთაშორისო ტურნირები სხვადასხვა ქალაქებში, ერთ მაგალითად ჰაგენში მას სამჯერ აქ მოგებული, მადრიდი, ჯაკარტა, ჰანსტინგი, რეიკავიკი და ძალიან ტურნირები. გაიხსნა კიდე ზურაბ აზმაიფარაშვილის სახელობის ეს ჩვენი უდიდესი დიდოსტატი საქართველოდან ევროპის ჩემპიონი, მრავალი საერთაშორისო ტურნირების მომგები, სოფლიო ფესტივალის ჩემპიონი და ეს როგორც მოჭადრაკე, მაგრამ ის იყო ფიდეს 2002-დან 2010-მდე ვიცეს პრეზიდენტი, ესე იგი სოფლიო ჭადრაკის ფედერაციის. ეხლა ევროპაში უნდა ჩატარდეს არჩევნები ევროპის ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტის. სადა ზურაბ აზმაიფარაშვილი იყრის კენს. ეს მთელი ელიტა სიღნაღში ჩამოსული იყო 7 ქვეყნის ფედერაციის პრეზიდენტები ჭადრაკის და მსოფლიო ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი. ეს ხალხი ჩამოსული იყო რომ ყველანი მხარს უჭერია ზურაბ აზმაიფარაშვილს. ეს იქნება დიდი მოვლენა ზურაბ აზმაიფარაშვილმა გამოიმარჯოს არჩევნებში და გახდეს ევროპის ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი. როგორც ისეთ თელავში დაიწყო ჭადრაკის სახლის რეაბილიტაცია? ჯერ არ დაწყებულა ჭადრაკის სახლის რეაბილიტაცია, მაგრამ მე შეხვედრა მქონდა ეხლანდელ ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტთან, ბატონ გელა სამხარაულთან. ის რამოდენიმე თვეა რაც არის ფედერაციის პრეზიდენტი და უკვე ჩართულია ჭადრაკის ცხოვრებაში და ძალიან ბევრი ძვრები მოხდა სასეკითხო. მაგალითად გურჯაანში ახალ სახლში გადავიდნენ ბატონი გელას ჩართულები და ეხლა ეს სკოლა რო გაიხსნა, ბატონი გელა ჩართული იყო ამ სკოლის გახსნაზე. მსოფლიო ბანკის მეშვეობით ალბათ მალე დაიწყება თელავის ჭადრაკის სახლის რეაბილიტაცია და თან იქნება რომ ჩვენ აკვა უდესი დიდოსტატი მსოფლიო ჩემპიონი საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი ქალბატონი თამარ ხმიადაშვილი და იქნება მისი სახელობის საჭადრაკო სკოლა. იმისთვის რომ თელავს ახავ ხუთი საერთაშორისო დიდოსტატი და თელავს რო არ აქონდეს საჭადრაკო სკოლა, ეს უბრალოდ რაღაც ძალიან სასიამოვნო ჟღერადობას არ მისცემს საჭადრაკო ცხოვრებას თელავში. მომავალში რას გეკმოთ? ეხლა მე მინდა ერთი საქმეს გავამახვილო ყურადღება, რომ ათეთი სპორტი არ ავითარდება სპონსორის გარეშე. ეხლა ჭადრაკი არ არის ეხლა როგორ გითხრათ, რომ აი ესე შესახედავი სპორტია იქ, როგორც არის ფეხბურთი, კალათბურთი, მაგრამ არც მაგრამ ყავს ჩვენ ერთადერთი კაცი მთელ კახეთში, სხვა არავინ არ არის, რომელიც ჩვენ ვაფინანსებს და ჩვენ გვატარებს ტურნირებს. ეს არის კახეთის ჭადრაკის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი, ბუნებრივი აირის დამფუძნებელი ბატონი შოთა დემინაშვილი. მისი მეშვეობით ვატარებთ კახეთის ჩემპიონატს და ეხლახან მას გადასცა საქართველოს ჭადრაკის ფედერაცია მადლობის დიპლომი კახეთში ქართული ჭადრაკის განვითარებისათვის და პოპულარიზაციისათვის. მომავალ გეგმებში არის უკვე რომ გურჯაანში დაიწყება ჭადრაკის სახლის რეაბილიტაცია და გაიხსნება იქაც უმაღლესი საჭადრაკო სკოლა. როგორც იქნება, როგორც არის სიღნაღში, როგორც იქნება თელავში და იქნება გურჯაანში. ჭადრაკის ფედერაციამ შარშან ჩაატარა 19 ტურნირი კახეთის ჩემპიონატის. ასეთი რაოდენობით არსად არ ტარდება
არცერთ რეგიონში. იმიტომ ჩვენ აქვს ტრადიცია, რომ არ ვივიწყებთ არც ახლა, რომელიც გარდაცვლილები არიან ის საჭადრაკო მოღვაწეები და არც ცოცხლები. ჩვენ ყოველ წელიწად ვატარებთ გოგი ელიოზიშვილის ეს პირველი მასწავლებლის ამ ჩვენი დიდოსტატების და ვატარებთ ბატონ ლევან საჩიშვილის ტურნირს, ვატარებთ თამარი ხმიადაშვილის ორ ტურნირს, ვატარებთ სხვადასხვა ქალაქებში სხვადასხვა მოჭადრაკეების ტურნირს, რომელსაც დიდი წვლილი აქვს შეტანილი ჭადრაკის ცხოვრებაში. აი ეს უკვე პოპულარიზაცია და რამდენი ტურნირი ჩატარდება, იმდენი პოპულარიზაცია ჭადრაკისთვის. ბავშვებს ხელს უწყობთ, რომ გაიმგზავრონ უმაღლეს ლიგაში, მაგალითად კახეთის ჭადრაკის ფედერაციას აქვს სამი ადგილი ყველა წლოვანებაში. ასაკობრივ ჩემპიონატის უმაღლეს ლიგაში, რომ კახეთის სამი პრიზიორი ითამაშოს უმაღლეს ლიგაში. ეს ყველაფერი მიგვიძის, რომ პოპულარიზაცია. კახეთის ჭადრაკის ფედერაციამ ნოლიდზე დაიწყო მუშაობა და ეხლა ერთ-ერთი უძლიერესი ფედერაცია თითქმის საქართველოში. მე მინდა ერთი რამე მოგახსოვროთ, რომელიც ალბათ კახელებისათვის და მთელი საქართველოს უდიდესი იქნება, რომ ჩვენი უდიდესი დიდოსტატი ბელა ხოტენაშვილი, იმ ხუთი საერთაშორისო დიდოსტატიდან ბელა ხოტენაშვილი დღეს თუ ხვალე შეიძლება უკვე ძალიან დიდი შანსებია, რომ გახდეს პრეზიდენტი მსოფლიო ჩემპიონობისთვის. ერთი გოგონა ჩვენი თელაველი არის ესპანეთის პირველი დაფა, ესპანეთის ნაკრებში თამაშობს. თამარ ხმიადაშვილი არის 4-გზის მსოფლიო ჩემპიონი, 8-გზის ვერცხლის პრიზიორი, ევროპის ჩემპიონი სინიორების მსოფლიო ჩემპიონატებზე და ევროპაზე. ელი კახეთის რაიონებში არსებობს ყველა რაიონში საჭადრაკო სექციები. ეხლა სკოლები, ეს პირველი სკოლა, რომელიც გაიხსნა სიღნაღში. დანარჩენ ყველგან არის სექციები და ყველგან მრავალი ბავშვი ეუფლება ჭადრაკის ცოდნას. იქ არის კვალიფიციური მწვრთნელები, რომელიც ასწავლიან ბავშვებს და ეს ყველაზე ჭკვიანური სპორტია ჭადრაკის ყველა მიწის.